Tika. Da je gjeru për simulanto bërë, arë, kërë këtë zinë avë. E jo rritë të tisë, të asë më vatë këllë të më të tiva. Magi shu s'kjerë të amë të këmë andë, Tika. Ujli s'të këma matë salë. Në kërë dë artës mesmi, si se kërë gëtë vatë këllë të asë të kërë në slë parako. Tika, ise romëllë pozicije shë kjo për cili. Një me dje dëmë të gari arë i kërë. Au, martë lakit, ha, me kërë vitë si rëgërë më zinë, asë të zinë, Da, ama böyle saçın el pozasıyım. Zinem işte hak etmiyor trokorsi çıtır. Sırma fişe var. Alce rokor. Ay eseçi. Ay arar. Aket mi? Aket mi çem? Ay kit kuş nişan. Ay eseti saçın eli poza mı yar bitti rokorla mı? Ay sen zinem. Bir ot mesmi sevgi poz. Ay ya. Kargiyat. Kargat zinem. Tavdat çıtı rizgan mı? Tav tavşeni yazrit. Kit kuş nişan. Xoay eseti isemak. Ay mi kors eset olay ese. Da mere titxas tkiva zurgi da xerxemali. Nu albat komfortulad gznopara taws. Me mgoni simaglis gamomdzinas. Se xla mokle, mi. Da slapara, mokologini gatsika. Voi me mogikdes chemi tavi. Ar aris tori shercheuli ragatsa chemi tsatsorobeli mokologishi gzinas. Tar mokleni ar amdeni problemebi gekneba udzilobis gamo. Aba. Ара ძალიან მნიშვნელოვანი, კარგი. მაშინ როგორ უნდა მეძინოს მასწავლეთ? იმიტომ რომ გადაცემაში ბოლო ორი გადაცემა სულ ლოგინზე. გამოუძინებელი მომდივა რა, რა. დილი აუცილებელია ადამიანის ორგანიზმისათვის. ხანძრ ძილზე უფრო მნიშვნელოვანი არის წორი და ხარისხიანი ძილი. ამაზე არის დამოკიდებული ჩვენი კანის კუჭნაწლავის და ხერხემლის მდგომარეობა და გაგეკვირდებათ და იმუნიტეტზეც დადებითად მოქმედებს სწორი ძილი. ანუ ხარისხიანი ძილის შემთხვევაში ავტორეგულაცია ჩვენი ორგანიზმის სისტემის მობილიზებულია. ან თუ არა გვაქვს ხარისხიანი ძილი 24 საათის განმავლობაში, გვაქვს დაძაბული ორგანიზმთა სისტემა, ხო რეზი? და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მეორე დღეს ნაკლებ ქმედით უნარიანები ვართ და მართალია, მე რომ გამოუძინებელი ვარ, რაღაცნაირად მე შეიძლება 3 დღე დამჭირდეს, რომ აღვიდგინო ძალები. ჩამოგითვლით იმ პრობლემათან ნუსხას, თუ რა შეიძლება გამოიწვიოს არასწორმა ძილმა. პირველი ეს არის ტვინ სისხლის მიწოდება, მეორე ეს არის ხერხემლის სტაბილურობა, მესამე ეს არის ჰორმონების გამომუშავება, მეოთხე ეს არის სახსრების ჯამრთელობა, ჟანგბადის მიწოდება და სუნთქვის ეფექტურობა, კუნთოვანი ქსოვილის ფუნქციონირება და აღდგენა, გულის მუშაობა და არტერიული წნევა, საჭმლის მონელება და უჯრედული მეტაბოლიზმი, სწორედ სისტემების დისფუნქცია ხდება, როდესაც არ გვაქვს ხარისხიანი ძილი. იმდენი რამე ჩამოთვალეთ, რომ სასწრაფოდ მასწავლეთ, ახლა სწორად როგორ დავიძინო, იმიტომ რომ საშიში სიყო რაღაცა ძალიან დიდი ნუსხა და თან საკმაოდ არასასიამოვნო და არასასურველი. თიკა, თუ გვერდზე წოლა გიყვარს, შეეცადე რომ მარცხენა მხარეს დაიძინო. აი, ახლა როგორ წევარ? მარცხნივ წოლა საჭმლის მონელების და სისხლის მიმოქცევის ფუნქციას აუმჯობესებს. ზურგზე წოლა შეიძლება გახდეს ხრინვის ერთ-ერთი მიზეზი, რაც დამეთანხმები, რომ ოჯახის სხვა წევრებისთვის არც თუ ისე სასიამოვნო მოვლენა. ნამდვილად. მე მინდა გითხრათ, რომ მუცელზე ძილი საკმაოდ ცუდია ჯამრთელობისთვის. არადა რამდენ ადამიანს ვიცნობ, რომ გიждდება მუცელზე წოლა. ვინაიდან ეს იძლევა ხერხემლის პრობლემებს და აღშულიდან გამომდინარე ხერხემლის. ანუ მის ბუნებრივ როც ასწორებს და როც ასწორებს ბუნებრივ და აღშულიდან გამომდინარე იწვევს ხერხემლის გართულებას, რაც შეიძლება გამოვლინდეს წერის ტკივილის სახით. ანუ მარტო გვერდზე ვიძინო? მარცხენა მხარეს როგორც შევიტყვე დღეს. აი, ნახე მარცხენას მხარეს ვიწექი 1-2 საათი. მე გადავიდე. მე დამეხალა, გადავედე, ცოტა ვიხრინე. ცოტა აიტანო, ნახე ოჯახმა რა მოხდა. მე უკვე ცოტა შემეცოდნე და გადავალ მარჯვენა მხარეს. ხო და აი, ამდენი ტრიალი და ბზრიალი ძალიან ცუდია, იმიტომ რომ აი მაგალითად როდესაც ჩემი შვილი ჩემთან ეძინებს ხოლმე და ჩაძინება უჭირს და აი ტრიალებს და ბზრიალებს, აი ძალიან ძნელია გვერდზე რო უწევ ხარ, მეც ვერ ვიძინებ ესე დროს ხოლმე. ზოგადად რამდენი რეკომენდაციების და იმის მიუხედავად თითოეულ ჩვენთაგანიც ხა დარწმუნებული ვარ ლეონმაც და მეც და რეზიმაც კარგად ვიცით, რომ თქვა შეიძლება ეს პოზა ჯობია და რაღაც არ ამგონია, რომ ხა ვიცავდეთ მე პირადად მარჯვენა მხარეს ძილი და დავაკონტროლეთ საწოლში პოზა. პოზა არა, პოზიცია. დაართულია მართალი ხარ ლევანი, იმიტომ რომ როცა გძინავს ვეღარ აზროვნებ, ხო? იმიტომ რომ სახის კარისთვის ესე წოლაა კარგი, მარა აბა. აი ეგეთ პოზაში მძინავს მე? მართლა? ხრინა? ალბათ.
თუმცა რა ვიცი, არ მაგვიძებენ ხოლმე ხშირად. ძალიან კარგი თუ როგორ უყვარდებიან, მიირთხილდებიან. ესე იგი, მე ფიქრობ, რომ რადგან სწორი პოზიციის საკითხები ვიცი, მე მგონი კიდევ დიდი წილი, ესე ვთქვათ, კარგი ხარისხიანი ძილის მოდის კარგად შერჩეულ მატრასზე. Ortopedil matrasebtan dakavshirebit gasarkvelat chveni jurnalisti Tako Chorgolashvili mivida da modi ekha qolam nakhot siujet. ჯანმრთელი ბედნიერი და ნაყოფიერი ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი პირობა არის კარგი ძილი. კარგი ძილის გარანტი კი სწორი პოზიცია და სწორად ჩერჩეული მატრასი. ზუსტად ამიტომ მოვედი რომ გავარკვიო რა და რა ტიპის მატრასები არსებობს, იმისთვის რომ შემდეგ შევძლოთ სწორად შევარჩიოთ ისინი. Დავიწყო ზამბარებიანი მატრასით. Ამ შემთხვევაში მატრასის მხოლოდ ის ნაწილი რეაგირებს, რომელსაც თქვენ აწვევით. Ეს მატრასი განსაკუთრებულად დაგეხმარებათ მათ, ვის გვერდში მწოლიც არის მოუსვენარი და არ გაძინებთ მთელი ღამის განმავლობაში. Ზამბარებზე პირველი რაც გამახსენდა ხტუნაობა, ამიტომ ეს მატრასი რომ არ დავტესტო სხვანაირად არ შეიძლება. Իմ შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ ხერხემლის პრობლემა, მიზანშეწონილია მყარი კატეგორიის მატრასი. Ამ მატრასის დახმარებით თქვენ ფაქტიურად ძილშიც ახერხებთ საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვას. Իմ შემთხვევაში თუ ზამთრის ცივ დღეებში არ გინდათ იგრძნოთ სიცივე და პირიქით, ზაფხულის ცხელ დღეებში დაგცხეთ, მაშინ უნდა იცოდეთ, რომ არსებობს მატრასი, რომელიც თავად იზრუნებს თქვენს თერმულ კომფორტზე. Და საბავშვო მატრასები, რომელიც ბავშვის განვითარებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, რადგან ბავშვის ხერხემალი მუდმივად ზრდის პროცესშია და აუცილებელია, რომ სწორად მოხდეს მისი ფორმირება. Იმდენად რამდენადაც ძალიან დიდი და მრავალფეროვანი არჩევანია, აღმოჩნდა, რომ არც ისე მარტივია მატრასის შერჩევის პროცესი. Ალბათ მთავარი კრიტერიუმი მაინც არის საკუთარი პრიორიტეტი, ამიტომ თქვენ თავად ინდივიდუალურად მომიწევთ მიიღოთ გადაწყვეტილება, თუ რომელი ტიპის მატრასი იქნება თქვენთვის შვიდი ძილის გარანტი. ძალიან დიდი მრავალფეროვნება ყოფილა. ფაქტია რომ ჯდომი ჯერ ეს მინდა რომ ნახო რა. იცი რა, ეს ახლა რაღაცა ორმაგი არის. ქვემოთ ხვანაირია და ზემოთ და მე მეხსიერების რო აქ ბალიში, მე მგონი ეგეთია. მოკლედ, ცალკე ფილოსოფია მატრასის არჩევა. აი ამას დიდი სამები წავიღებდი სამსახურში. წავიღებდი? აი სხვათა შორის ძალიან შემაწუხებელია, ნუ ყოველ შემთხვევისთვის ჩემთვის, როდესაც გვერდზე გიწევს ადამიანი, რომელიც ტრიალებს და ზრიალებს და შენს შესაბამისად ვეღარ ისვენებ. თანამედროვე მატრასები ისე არის გათვლილი, რომ გვერდზე მყოფი ადამიანი მისი ბრუნვის შემთხვევაში შენ არ გაწუხებს. იმდენი მექანიზმი აქვს შიგნით, რომ პრაქტიკულად იმეორებს შენს ფორმას და გადაბრუნების შემთხვევაში არ იძლევა ვიბრაციას და გვერდზე ადამიანს არ აწუხებს შენი არც მოძრაობა და არც შენი ძილის ეს თქვათ ფორმა. ესე იგი, ნუ ექიმები არ იგულისხმებიან, მაგრამ ადამიანები თითქმის ნახევარ ცხოვრებას ხო ვატარებთ ძილში, ხო და უნდა იყოს ეს ძილი მართლაც ხარისხიანი და კარგი, რომ ტყუილ ფუჭად გატარებული არ გამოვიდეს. ძილში ყოფნა ფუჭად არ იყოს გასული, ხო? ხოთა შორის გამეგია, რომ ლოგინში, ანუ გულისხმობ მატრასსაც, ზეწარსაც და ბალიშებსაც ზოგჯერ რაღაცა ბაქტერიები ბუდობენო და აბა ვის კითხავ თუ არა თქვენ ექიმებს? ეხლა ჩვენ განახებთ ამ მტრის ტკიპებს, რაც იწვევს ალერგიას. თუ არ ნახო? მე რო არ დამეძინოს კარგად? უნდა იცოდე, რომ ჩვენი მკვდარი უჯრედები, ანუ კანის ეპითელიუმი, ასევე ცხოველის მკვდარი უჯრედებიდან თუ სახში რა თქმა უნდა გვყავს შინაური ცხოველები, ეს ტკიპები იკვებებიან სწორედ აი ამ უჯრედებით. და ისინი მრავლდებიან ჩვენს ლოგინზე. ასევე ჩვენს ტანსაცმელს, რომელიც იწვევს ალერგიას. და როგორც გავიგეთ, ანუ ორთოპედიულ მატრას აქვს აი ამ ტკიპების შთანთქვის უნარი. უი, მართლა? და ამიტომაც ითვლება ჰიპოალერგიულად.
Ano alergeni evito muhta, amise da pirse shtayt. Eba mati absorpcija shtantkma shetsova da ganadgureba. Aset antialergiul tekstilshi arsebobs miliardobit mikrokapsula, romlebits garegani zemokmedebis magalitat dajdomis sanadgomis shedegat skdeba, gamoqops airs, romelis asubtavebs matrasis shiktavs am mikroorganizmebisagan. Da ასევე ამავდროულად აღმოფხვრავს ამ უსიამოვნო სუნს, რომელიც ეს ჩვენი უჯრედები გამოყოფს. Მყარი უჯრედები ასევე ტყოდი და თან ასევე ეს არის ორთოპედიული, ასე რომ შეგილია მშვიდად დაიძინო. ნახე როგორი ზედაპირი აქვს, აი რეზუმე რა თქვა, ნასრუტებიანი და პრაქტიკულად ყოველ ჩვენს მოქმედებაზე ჰაერი შეიწოვება და გამოდის. Შეგვიძლია ვთქვათ ესეთი რაღაცა, რომ ორთოპედიულ მატრას გააჩნია როგორც ფუნქცია, ვთქვათ, წოლის ძილის მონიჭების, ასევე შეუძლია ანტიბაქტერიოციდული თვისებები და ჰიპოალერგიულსაც დავამატებს. Და შესაბამისად. ბობერია უკვე ძილი. Შეგვიძლია თავისუფლად თიკა, ოღონ მარცხენი სარკმელი გააჩნია მექანიკური ან ჩემ ორთოპედიულ მატრასზე მარცხენა მხარეს, როგორც თქვენ მითხრეთ, იმიტომ რომ ბარემ საქმესაც გავაკეთებ, ასე თქვა, ჩემ მომნელებით სისტემასაც სიძრავებს სიკეთეს უზავ და მაგრამ თიკა ერთი რაღაც დაიმახსოვრე. რო გახლავთ შუქი ჩააქრე. ორჯერ გა კოვიდი მოხტილი, ასე რომ მუცელზე წელა ჯობია. კაი, მაგას ისაც ისო მე ძილში თავისით გადაბრუნდება ალბათ. დილინებისა. თუ ვიხრინე გამახუცე. ბაკპოზაში ვერ. მეზი ძალიან კარგად დღეს და იამნანა სხვა რომ ღერებთ. მეთი. ვინც ბოლო გავაშუქი ჩააქროს.